გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. ეს გრიგოლიალ გეიმერია და დღეს წარმოგიდგენთ კიდევ ერთ ახალ ვიდეოს ევრო ტრუკ სიმულატორში ონლაინში. დღეს ჩვენთან ერთა ლევან ჯულაყიძე გამარჯობა, გამარჯობა. და კაროჩე, მე ახლა წეგან წავიღებულოთ Virtual Dostrux-ის მისია შევასრულე, თუმცა საჩუქარი და ლევანი ახლა ასრულებს რა, რამოდენიმე ტურტი კიდევ დარჩა. ოდა მე ახლა გავყვებით ლევანს, ესე იგი ჩვენ ვართ ბრიუსელში და წავალთ ლილეში. ნუ რაღაც ტვირთი დავითრიე და მოდით ავიღოთ ტვირთი. რაც შეეხება საჩუქარს, ახლა გაჩვენებთ თუ რა მომს ეს. აი ეს რაღაც დროშა რო კიდე აქვს, ესეც დროშა. აი ეს დროშა კიდევ სამი სხვადასხვანაირი დროშა და ეს ეიფელის კოშკი. მეტი არაფერი არ არის და არა და 10 ტვირთი უნდა გადავზუდოთ სხვადასხვა ქვეყნებიდან და ჩავიტანოთ მაშინ საფრანგეთში. და რავი, ზოგიერთ ალბათ არ ცუდს, მაგრამ რაღაც ოთხი რაღაცის გამო. ბოდიში ხიხტი ძალიან მილაგავს, საშინლად მილაგავს, ვიცი. თუმცა რა ვიზამთ. კომპიუტერი ვერ ქაჩავს. ახლა აი ლევანს ხედავთ მაპზე წიფლა და მანდ გადასახვევთან გველოდება. ლევან, მანდ გაჩერება არ შეიძლება. ხო? ხო, რა ქნა, იცი, ცოტა წინ წაიწიე და როგორც კი ის მინდორზე გადასასვლელი ადგილი გექნება, შეაჩერე. მეც ახლა უკვე ვიღებ ტვირთს. ხო, კაი, მაშინ ნელ-ნელა მივდივარ თანდათან წამომეწევი ამასობაში. შენ World of Truck-ის აიღე ტვირთი? არა, მომბეზდა რამდენი ხანია ეგ დამაკთ, ახ ჩვეულებრივი ავიღე, რა 20 ტონა. ო, კაია. კაროჩე რა, ასე ხმაურს ჩემ. დაში წარმომიდგენია რა ხმები იქნება. ო, ასე ხმაურს ჩემი ხმა ალბათ არც ისმის ვიდეოში და შენი კიდევ უკეთ ისმის ვიდრე ჩემი. გაინძერის კანია, გაინძერი, გაგეჭირს. ძიმე დურთი კი მიგაქვს, მაგრამ თუ არა გაქვს ერთი ადგილი მაგის დასაღები, რა შეჭიდე? რატო აჩერე? ციტელია? ჩვენა მომეჩვენა. მაგრამ ამეთ აქ ისეთი მოძრაობაა, რომ ჩვენებს უნდა გაჩერდო კიდევ გამოიხედა. ო არ მოდის. გადაიწია ხა. მოკლედ ისე ჩავაპარე. აი ციტელი დავიკიდოთ, არა ლევანს დავეციოთ. ხო, მე გაჩერებული ვარ ახლა რა. ხო, დაიძარი უკვე, აღარ გაჩერდე, ამოუხვიე მეც. და თან ჩქარავივლი დაგეწევი. კაი, წავედი. აი მაპზეც გამოჩნდი უკვე. ცალხელში მიკროფონი მიჭირავს და ცალხელით მართავ საჭეს. მაუსით თამაშობ ხო შენ? არა, რულით. აუ, ის ხო შენ რულით თამაშობ. მაუსით არაზროს მითამაში. ვერც მე ვერ დავამოყავ, მე კლავიატურით თამაშობ ახლა. რავი, მე არც მიცდია. არა. აქ ვიღაცა ჩაწოლილია. გადავიდა. გადავიდა. ხო, რას მეუბნებოდი ლუკა? დამოყვება უნდა რა მაუსით თამაშს. ხო, მე მაგრად გამიჭირდა მაგალითად და შევეშვი. სანამ ბანი ავირწე მეთქი. ხო. აი ოფლაინში უნდა დამოყვა მე. ხო. აი მე რა სალონში. სადაც კი ადგილია ყველგან ან რაღაც თევს ან რაღაც კიდია.
ასე ყველა DLC-ზე გაქვთ თითქმის ნაკიდი. ნუ ყველა არა, მაგრამ რაც აი ისეთ სერიოზული DLC-ებია და ღირს ყიდვა, ყველა მაქვს საფრანგეთის გარდა. საფრანგეთი აღარ ვიყიდე, იმიტომ რომ აღარავის არა, არავინ არ ყინულობს და მარტო სიარულისთვის ნამდვილად არ მიიღდა მაქსელაფულის გადახდა. თან ცოტა იყოს 100% რომ აქ მაპი მენანება რა, რომ აღარ იქნება ეს 100%-ით მოვლილი საფრანგეთი რო დაემატება, ეგეც მოსავლელი მექნება და ეგ პროცესი მაგრად მეზარება. არა და ვერ ვიტან, როდესაც მაპს რაღაც ნაცრისფერი ადგილებია და უცებ რა ჩქარდა ჩემი ლაგის გამო. რასაც აკეთებ. ოპა. ოპანა. კაროჩე. ასე ცენტრი ფაზი ამბი. არა რა მოხდა. კაი, კაი, წადი, წადი, ეგ 100%. გადავალ. ხო, ნუ 100 ვარ და თან გადმოტრიალებული, ამიტომ აზრი არ აქვს. გადადი შენ, ცოტა და გაგზავნა. ის ვიღაც არ შეგასკდეს. ხო, თქვი. კაროჩე, რა. მიდი, მიდი და გზაზე დაგხვდები, შემოხვდები. შემასკდა რავი. ის გაუბაგა, გაუბაგა, მე მგონი, ჩემს არგაში ასე გამოსთან. გაულაგა, ხო, გაულაგა. ნუ რავი. კაროჩი, კი გაჩერდა და ჩემი ტვირთი 0%-ითაა დაზიანებული და ტრეილერიც. ხო, კაია. აი დაფს კი ხედავთ მეგობრებო, მაგრამ არა, მაგარი დაფი იყო ეგ, მაგრამ ჩემი ჩემენა სერიოზული დაფია. ხო, მართლა ჩემი დაფი ნორმალურად თუ კი ჩანს მომენტ. აი ახ, ფაინდ ჯობია ახალი. აი როგორც ევროშეთზე მქონდა იგივე DLC, ოღონდ ეს სხვა ფერია. კარგი, მოდით ტვირთი გქონდეს. ჩახვედი ლილეში? ხო, ნუ შვიდეთ ლილეში გადამეყვანა. ვიცოდი რომ აი მე შემოვედი უკვე. გადმოხვიე უკვე. აჰა, ხედავ და რომ კომპანიაში ვაბარებო თქვი? აჰა, ევროგუდი. აი მაშინა და აქ ხალხი არა, მე აქ ცოტას თავსადნა ვიცი. როგორც პროფესიონალი. აჰ, ჩაკრა. აქ ბარემ გარაჟსაც ვიყიდი და სირცხვილია ლილეშ გარაჟი არ მქონდას. ხო, დაგჭირდება რა, სადაც კი მიხვდი. ვინ არის კაცო? ერთი წუთი ძმა, ერთი წუთი რა. რა ხდება? კაროჩე, აი აქ ის როა, ტრამერი კომპანია, ხო იცი? მოვაგნებ. არა, არა, მოგნება არ ჭირდება. კაროჩე, ვიწრო შესასვლელი რო აქვს რა? აა, ხო, ხედავ კი. ხო, აი მანდვინდოდა ზარდი ჩამეყენებინა და მომებნებინა, მაგრამ უნდა გაცალა, მომადგა უკან ტრაილერ. თუ გავიდა უკვე. გასულა მგონი, აღარ ხარ. შეიძლება ვშვიდით გადავიდე. მე კიდე გადავედი პირდაპირ იმ ფრიულზე. გადავჭარე. უცებ მოკლე გზავნილო რა ნინდა. კაროჩე, არ ყოფილა აქ. მოვატია. აუ, ფოტოა, მოტრიალება არა პრობლემა, რომ მინდოდა ისე მოვატია. არა, თავარია მოვატია. ვიდეთ ვიტრე ცოტა საერთი ბრატ არა ჩარკეებით, მაგრამ აგარი ვარ, მაგარი ვარ, სარნიში ვარ მხეთს. ენაო ჩემი გზა, ჩემი გზა შენი. აი მესამე ტვირთიც ჩავიტანე მე მგონი, კი მესამე ტვირთიც მივიტანე. ეხლა რა, რომელი ქალაქიდან გავიდი, აბა შეგასმირჩა. აი, კაროჩე, წამო ჰოლანდიიდან წამოვიღოთ, ახა, ჰა. ჰოლანდია, ჰოლანდია მაიცა. ჰოლანდიაში ამსტერდამი, როტერდამი და მესამე ქალაქი სახელი გამოვიცხო. როტერდამში უნდა მქონდეს გარაჟი, მაიცა. ნახოთ, მან ისინია. ამსტერდამში საერთოდ არ ვარ ნამყოფი. როტერდამში მქონია გარაჟი. ხო,
და იყო სახამ მოვიშორებ ტურცა, გადავიდეთ როტერდამში. კაი, გადავედი მე როტერდამში, გადავედი. როტერდამში იმდენი ხალხი იქნება რომ კიდე რამე 7 F7-ით გადავედი ახლა. დედაშვილს არ აიყვანს ხელში, ხო? ხო, ამიტომ ეც ლაგი მეტი მექნება და მოდი ვიდეოსაც და არ გავჭიმა. უმეტეს როტერდამის მეშინი აქვია რა. ძალიან გამიგავს და აზრი არ აქვს მანდ ვიდეოს გადაღებას. ამიტომ მეგობრებო, მე დღეისთვის დაგემშვიდობებით. მე და ლევანი. ლევან, შენ არხს რა ქვია? მე არხი არ მაქვს. აა, შენ არხი არ გაქვს. ხო, ну, კი ბატონო. კარგი, მეგობრებო. დღეისთვის დაგემშვიდობებით. სულ ეს იყო ჩემი დაფცნახე, თაცი. არ ვიცი რითი გადავიღებ ვიდეოს. მომბეს და ეს დაფები ცოტა არ იყოს. ბოლო 4 ვიდეოს უდაფებზე. ა 6 დაჟე ბოლო 6 ვიდეოს უდაფებზეა 3 ევრო შეცდე 3 ევრო პიაც. კარგით მეგობრებო, მადლობა ყურადღებისათვის და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.